მოგიყვეთ. ნაციონალური მოძრაობის ხალხი სპეციალურად ძაბავენ მანამდე. სპეციალურად ძაბავენ, რომ ჩხუბი იყოს, არეული იყოს, ყველას იკითხეთ. ვინ წესიერი ხალხია? მე არა წესიერ ზარ მომწონს. ყველაფერს აკეთებენ, ჩაიშალოს უბანი, მაგრამ არ იქნება. ჩვენ ახლა ვართ კანონდარგები, ფაქტი თუ არის, ფაქტი წინ აბარებს. იმაზე საუბრობდნენ, რომ მითითებებს აძლევთ კომისიის წევრებს და მას. გამითითებებს სწორია. ანუ არის. მე შემიძლია ბევრი რამე ვთქვი. ფაქტი დადო. აჰა. ფაქტები დადო, თიბატონო, ანუ ის წინაში მე ასუფი თულად იგეთ.